როგორ გადმოკვეთა საზღვარი რუსმა პროპაგანდისტმა შინაგან საქმეთა სამინისტრო დუმს ალექსანდრ მალკევჩის, რომელიც არჩევნების დღეს თბილისში იმყოფებოდა ოკუპაციის შესახებ კანონი აქვს დარღვეული. ის 2023 წელს დროებით ოკუპირებულ ცხინვალში იმყოფებოდა, სადაც ეგრეთ წოდებულ პრეზიდენტ გავლოევს შეხვდა. კრემლის მარიონეტმა გაგლოევმა მას მეგობრობის ორდენიც გადასცა. Spirebi arian, zogada, sarta șorsa, maștabi, zebnile, bida, bralde bulni, talian, seriozo, humanitarul, dana șaulep, și parto maștabi, casa gebiar, tu i sarcem neptan, da kaușire, bida, sarcem nebistrus, im popevo, da sakartolo, și sunt kaușir deba, soredim rusul, gavlinas, romilmac, kartul, odsneva, smo aparina arcem neb. Mașin roca, arcem neb, odebuli, rusuli, spetsoperacia, chat, ara, imanișulma, bunebrivia, araris, garsakuri, romigrec odebuli, Wagner. Ris grupis წარმომადგენლებიც ადგილზე იმყოფებოდნენ, დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი სხვა სპეცსამსახურის, რუსული სპეცსამსახურის წარმომადგენელიც იყო ადგილზე, იმიტომ რომ არსებობდა პირდაპირი კოორდინაცია ივანიშვილის ხელისუფლების წევრებსა და რუსულ სპეცსამსახურებს შორის. Ეს ჰიბრიდული ინსტრუმენტები, რომელიც გამოყენებული იყო მათ შორის ამ ტოტალურ გაყალბებაში, მიუთითებს სწორედ რუსული სპეცსამსახურების ჩარევაზე. Რუსი პროპაგანდისტი მალკევიჩის ყოფნა არჩევნების დროისთვის საქართველოში ეს კიდევ უფრო მეტად ამძაფრებს იმიჯებს, რაც არსებობს, რომ რაც მასშტაბური გაყალბების პროცესში არ იყო მხოლოდ საქართველოს ხელისუფლება მარტო და არ უნდა იყოს ეს შემთხვევითი ამბავი, ამიტომ ამას სჭირდება ძალიან სწრაფი განმარტება. ბევრი სხვა მსგავსი ინფორმაცია გამოჩნდება მას შემდეგ, რაც საერთაშორისო ინსტრუმენტების დახმარებით ჩვენ გამოვიძიებთ ამ უპრეცედენტო ღალატს და სახელმწიფოს მიტაცების უპრეცედენტო მასშტაბის მცდელობას ჩვენს ისტორიაში და არა მარტო ჩვენს ისტორიაში. ალბათ ეს ერთ-ერთი საპილოტე ოპერაცია რუსეთისა, რომელიც წარმატების შემთხვევაში ის ამას ალბათ სხვა დემოკრატიებში შეეცდება, რომ გაიმეოროს. იმისათვის, რომ ხელისუფლება შეენარჩუნებინათ, ეს ადამიანები, ვინც ერთმანეთს შეეკვრენ, აი ამ კრიმინალურ უკანონო გარიგებაში, რომ მიეტაცდებინათ სახელმწიფო, ისინი ასევე შეეკვრენ ჩვენი სახელმწიფოს მტერს რუსეთს. Da, realurat რუსეთთან ერთად მათ მიითვისეს ეს სახელმწიფო ცადეს მიითვისება, როგორ დამთავრდება ეს ალკე საკითხავია. Ანუ ეს წარმოუდგენლად დიდი მასშტაბის დანაშაული არის და ხალატი არის სახელმწიფოსი, ვიდრე თუნდაც რაღაცა ხმების ანონიმურობის დაცვა. Opoziția 8 noiembrie 19 საათზე რუსთაველის გამზირზე აქციას აანონსებს. Შესაბამისი განცხადება ძლიერი საქართველოს ერთ-ერთმა ლიდერმა ანატოლიძემ ოპოზიციონერ ლიდერებთან ერთობლივ საგანგებო პრესკონფერენციაზე გააკეთა. Სწორედ აქციაზე გახდება ცნობილი ოპოზიციის სამოქმედო გეგმაც. ანატოლიძის თქმით, მთავარი ამოცანაა 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების არალეგიტიმურად აღიარებისთვის ბრძოლა და ამ მხრივ ოპოზიციური გაერთიანებები მუშაობენ მტკიცებულებებზე, რომელიც საჭირო იქნება საერთაშორისო გამოძიებას. Zepis časa tare plat. Procesi aris ძალიან სერიოზულად დამოკიდებული გამძლეობაზე, სიმტკიცეზე, ნებისყოფაზე, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია, რომელიც ქართულ ხალხს გააჩნია, იმიტომ რომ ჩვენ არ ვლაპარაკობთ რაღაც რიგით, რაღაცა პატარა გაყალბებაზე, რომელსაც მიგვაჩვიეს პოსტსაბჭოთა სივრცის საქართველოში. ეს იყო სპეცოპერაცია რუსების მიერ დაგეგმილი, ბიძინა ივანიშვილის მიერ განხორციელებული, რომ ჩვენი ქვეყნის მომავალი დაუტრიალონ და დააბრუნონ რუსეთში. ეს არ მოხდება. Ჩვენ დავიბრუნებთ ამ არჩევნებს, დავიბრუნებთ ახალი არჩევნების გზით, მშვიდობიანად, მტკიცედ და ეს ბრძოლა იქნება მანამ, სანამ ჩვენ ქვეყანას არ მივიყვანთ იმ ნიშნულამდე, რასაც ევროკავშირში აქტიური მოლაპარაკების დაწყება ქვია. Პარიერ გადალახული კოალიციური პარტიები ქმნიან უკვე ერთთლიან კოალიციას, რომელიც ხალხთან ერთად საბოლოო ჯამში მოიპოვებს რეზულტატს. Და ეს არჩევნები იქნება ანულირებული. მოპოვებულია უამრავი მტკიცებულება, ამას საზოგადოება უახლოეს პერიოდში იხილავს, რომ ეს არჩევნები ჩატარდა ღია ეთერში. Ფარულობა, როგორც მთავარი პრინციპი, რომელიც არის კონსტიტუციაში გაწერილი, არის მთლიანად დარღვეული და შესაბამისად ყველა ტიპის ღონისძიება იქნება გამართული ამ ქვეყანაში სხვადასხვა ფორმისა და შინაარსის თავყრილობა, მიტინგი დაარქვით, აქცია დაარქვით და რაც გინდა დაარქვით. სხვადასხვა ტიპის
რათმა უნდა ხალხმრავალი შეკრებები იქნება აქცია იქნება მანამ ვიდრე არჩევნები არ გაუქმდება და ახალი არჩევნები არ დაინიშნება პარლამენტის შეკრება ყველაფერი უნდა ქნათ რომ ვერ შედგეს ცესკო შემანჯამებელი ოქმის მიღებაში მაქსიმალურად უნდა შეუშალოთ ხელი ყველა კონსტიტუციით და საერთაშორისო კონვენციებით ნებადართული გზით დიპლომატიურ კორპუსს გავუგზავნეთ მოწვევა იმიტომ რომ ბუნებრივია მნიშვნელოვანია საზოგადოებრივი კონსოლიდაცია ქვეყნის შიგნით თუმცა ამავდროულად მნიშვნელოვანია საქართველოს საერთაშორისო პარტნიორებთან მუდმივი მუშაობა იცით რომ ამ დრომდე ამ არჩევნების ლეგიტიმაციას აღიარებს მხოლოდ 9 ქვეყანა მათ შორის 3 რომელიც ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას არ აღიარებს ეს არის რუსეთი ვენესუელა და ნიკარაგუა რომელიც ჩვენი ოკუპირებული რეგიონების დამოუკიდებლობას აღიარებს რაც ცხადა დასახავს საით მიყავს ჩვენი ქვეყანა ივანიშვილს ეს დღეები ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ მტკიცებულების გამოკვლევაზე და სისტემატურად წარმოდგენაზე იმიტომ რომ ეს უნდა ვაჩვენოთ ჩვენ უცხოელ პარტნიორებს ჩვენ გვექნება მუშაობა და გვაქვს მუშაობა როგორც სამართლებრივად ასე დიპლომატიურად კაბინეტებში რუსელში საქართველოსში ჩვენ მხარდამჭერებთან ასევე ქუჩაში ჩვენ გამოვიყენებთ მრავალხმიანობას ყველა საშუალებას იმისთვის რომ მივახციოთ 26 ოქტომბრის არაღიარებას ახალი არჩევნების ჩატარებას ყველა დიპლომატებს ხდებით ყველა მტკიცებულება მოგროვებულია პირველადი დასკვნები გაკეთებულია საერთოდ რო იცოდეთ მსოფლიოში არ არსებობს პრეცედენტი ამ ტიპის ტოტალ კონტროლით არჩევნების ჩატარებულიყოს აი ხო რა ვიცი 1000 ქვეყანას აფრიკულ ქვეყნას რაც არ უნდა მოიტანოთ ასეთი რამე არ არსებობს რა სპეცოპერაცია ჩაატარა ქართულმა უცხებმა ამიტომ ეს არჩევნები ამის აღიარება არ მოხდება პირდაპირ ვიცოდეთ პირველი ჩვენი მხრიდან და არც საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან ამიტომ ორშაბათ 7-ზე უნდა ვიყოთ ბერლინში და ვიწყებთ უკვე ინტენსიურ პროტესტს ჩვენი საზოგადოება ეგუსდრიანი ბულინგის ქვეშ არის თითქოს არჩევნები გაყმდა და ხმები მოიპარეს თუმცა ამის შესახებ არც ერთი მტკიცებულება და რეალური ფაქტი არავის არ წარუდგენია როგორ ჩანს ტოპტვინებას ჯერჯერობით ვერაფერი მოტვინეს თენგოცა არაფერს იძახის ამის შესახებ ქართული ოსნების აღმასრულებელმა მდივანმა მაკმუკამ დინარაძემ ბრიფინგზე განაცხადა ამასთან როგორც მდინარაძე აღნიშნა უკვე 6 დღე გავიდა არჩევნების შემდეგ და სამართლიან არჩევნებს დღემდე არ გამოქვეყნებია დოკუმენტი რომელიც მათ შექმნეს ჩვენი საზოგადოება 6 დღიანი ბულინგის ქვეშ არის რომ თითქოს გაყალბდა არჩევნები თითქოს ხმები მოიპარეს თუმცა არც ერთი მტკიცებულება ამის შესახებ რეალური ფაქტი ვინმეს არ წარმოუდგენია. ვერც ერთი როგორც გინდათ ისე გავიგოთ. ტოპტვინებაც როგორც ჩანს ჯერჯერობით ვერაფერი მოტვინეს, თენგოც არაფერს იძახის, მაგრამ ცოტა უფრო სერიოზულად თუ ამ საკითხს დაუბრუნდებით, მე დღეს თქვენ წარმოგიდგენთ მტკიცებულებებს და კონკრეტულ ფაქტებს, როგორ იპარავდნენ ის ადამიანები კონკრეტულ ხმებს, ქართული ოცნების ხმებს, რა სქემა იყო, რას აკეთებდნენ, რას კადრულობდნენ და რა კონკრეტული მტკიცებულები და ფაქტები არსებობს ამასთან დაკავშირებით. სქემა ნომერი 1. მათ რომ არ ეგონათ, რომ გაუხმაურდებოდათ ეს ამბავი, ასეთი ფაქტებია აღმოჩენილი, როდესაც აქეთ გვაბრალებენ, ეხლა მე მათ ვაჩვენებ, რეალობა რა არის და რას კადრულობდნენ ისინი და მათი წარმომადგენლები. სქემა ნომერი 1. გვაქვს 81 დადასტურებული ფაქტი. ეს უკვე სისტემურობაზე მიუთითებს და დარწმუნებული ვარ, ჩვენი მოწოდების შესაბამისად კიდევ მრავალი ფაქტი ამოვარდება მსგავსი. გუშინ წინ მე თქვენ შეკრედით ჟურნალისტებს და საზოგადოებას, რომ მე კონკრეტულ ფაქტებს მოვიტანდი, თუ როგორ იპარავდნენ ნაცნობდროების კლასტერის წარმომადგენლები ქართული ოცნების ხმებს და რას კადრულობდნენ ამისთვის. გვაქვს 81 დადასტურებული, იდენტიფიცირებული ფაქტი, რომელსაც დღეს წარუდგენ საქართველოს პროკურატურას, რადგან ისინი მტკიცებულებებს ვერ წარუდგენენ, არ წარუდგენენ, ამას ჩვენ გავაკეთებთ და რადგან ისინი არ თანამშრომლობენ გამოძიებასთან, ამას ჩვენ გავაკეთებთ და ვითანამშრომლებთ დეტალების შესახებ, რომ ამ ქვეყანაში ვერავინ შეძლოს გავსი დანაშაულების, სავარაუდო დანაშაულების უფრო სუსტად და პასუხისმგებლობით შემთხვევით ჩადენა და რა შეეხება 81 ფაქტს. კონკრეტული ამორჩევლები, რომლებიც აცხადებენ და ვიცით დაიდენტიფიცირებული ყავს როგორც ქართული ოცნების მომხრეები, მიდიოდნენ საარჩევნო უბანზე და მათ ხდებოდათ სიიდან თავისი თავი ამოღება. ირკვეოდა, რომ ისინი ნაცმოძრაობის კლასტერის სხვადასხვა პარტიების მიერ
დანიშნულები იყვნენ მათი პარტიების წარმომადგენლებად სხვა საარჩევნო უბნებში, ხშირ შემთხვევაში მოშორებით მათი ჩაწერის ადგილიდან და შესაბამისი საარჩევნო უბნიდან. ანუ დაუშვათ მამუკამ დინარაძე რომ მივიდოდა ქართული ოცნების ერთი რიგი დამირჩეული, დაუშვათ პირობითად ჩემ სახელდაგვარს, საბურთალოზე თავის საარჩევნო უბანში ხვდებოდა მოცემულობა, რომის დანიშნული იყო მაგალითად სამტრედიაში ნაცმოძრაობის წარმომადგენლად სხვა საარჩევნო უბანზე, სხვა ოლქის საარჩევნო უბანში. შესაბამისად, ხშირ შემთხვევაში ჩვენი მომხრები ვეღარ ახერხებდნენ, რომ ხმა მიეცათ. ბევრმა მათგანმა მოახერხა, ბევრმა მათგანმა ვერ მოახერხა. მაგალითად, აი თბილისის შემთხვევაში, დიდუბეში მცხოვრები, ნონა ნემსაძე, რომელსაც ხმა უნდა მიეცა 27 საარჩევნო უბანზე, რომელსაც მივიდა, იქ აღმოაჩინა, რომ დანიშნული იყო ევროპული საქართველოდან ნინო წმინდაში წარმომადგენლად 25 საარჩევნო უბანზე. ასევე მაგალითად, მაყვალა ხატიაშვილი, რომელსაც ხმა უნდა მიეცა, რეგისტრირებულია შესაბამისად დიდუბეში და ხმა უნდა მიეცა დიდუბის 30 საარჩევნო უბანზე, მივიდა და გაირკვა, რომ ის იყო დანიშნული 53 საარჩევნო უბანზე ალეკო ელისაშვილის პარტიიდან. ნინო დვალი მივიდა სამგოში თავის საცხოვრებელი ადგილის მიხედვით, სადაც ჩაწერილია, სადაც უნდა ყოფილიყო რეგისტრირებული, 19 საარჩევნო უბანზე ხმა ვერ მისცა, მანაც იმის გამო, რომ აღმოჩნდა ამბროლაურში 100 საარჩევნო უბანზე დანიშნული ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან. ასევე მაგალითები მომწონს, 91-ს არ დაგიკითხავთ, მაგრამ რამდენიმე მაგალითს დაგიკითხავთ. ბორჯომში მაცხოვრებელი ელენე ელიოსიძე, რომელსაც ხმა უნდა მიეცა 4 საარჩევნო უბანზე, აღმოჩნდა დანიშნული ლელოდან საბურთალოს 3 საარჩევნო უბანზე და ხმა ვერ მისცა. ნუკრი დოლაბერიძე, რომელსაც ხმა უნდა მიეცა წყალტუბოში 24 საარჩევნო უბანზე, აღმოჩნდა ქუთაისში დანიშნული 59 საარჩევნო უბანზე ევროპული საქართველოდან. ნუგზარ ირემაძე ადიგენში ხმა უნდა მიეცა 15 საარჩევნო უბანზე, იქ ცხოვრობს, და აღმოჩნდა ხულოში დანიშნული ალეკო ელისაშვილის პარტიიდან 23 საარჩევნო უბანზე. და ასეთი გვაქვს 81 იდენტიფიცირებული შემთხვევა, როდესაც ქართულ ოცნებას მოპარესმა და აი ამ კონკრეტულ ადამიანებს არ მისცეს საშუალება, რომ ხმა მიეცა იქ, სადაც არის ჩაწერილი, სადაც უნდა ყოფილიყო რეგისტრირებული. ისინი ამოღებულები იყვნენ საარჩევნო სიიდან, იმიტომ რომ სპეციაში იყვნენ შეყვანილები იქ, სადაც იყვნენ ესე მოთხოვებით მათი პირადი მონაცემების მოპოვებით. ესეც არ უნდა დაგვაუწყოთ. ჩვენ ბუნებრივი ამ სიას გადაუგზავნით საქართველოს პროკურატურას და დეტალურად ვთხოვთ მათ, რომ გამოიძიონ ეს საკითხები. მარნეულის მაგისტრატის სასამართლომ მარნეულის 79 უბანზე საარჩევნო კუთში ბიულეტინების ჩაყრის ფაქტზე დაკავებული ორი პირის აღკვეთი ღონისძიების შეფარდების საკითხზე მსჯელობს. პროკურატურა საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილეს და კიდევ ერთი ბრალდებულის მიმართ პატიმრობას ითხოვს. მარნეულის რაიონულმა პროკურატურამ ბრალდებულების მიმართ აღკვეთი ღონისძიების სახით მოითხოვა პატიმრობა. დღევანდელ სასამართლოს ნომაზე გაიმართება მათი პირველი წარდგენა და იმ შელებს სასამართლო მათ მიმართ აღკვეთი ღონისძიების გამოყენების საკითხთან დაკავშირებით. ჩემ დასხვეში ყოფი პირები თავს არ ცნობენ და დამნაშავედ ამ ეტაპზე, ვინაიდან მათი პოზიცია არის ის, რომ ისინი არ ცნობენ თავს დამნაშავედ. შესაბამისად, ჩვენ არ ვიშუამდგენთ არცერთი აღკვეთის ღონისძიების გამოყენებასთან დაკავშირებით, თუმცა ალტერნატივის სახით მაინც შევთავაზებთ გირაოს საბოლოოდ. თავისუფალი სტილით მოჭიდავი ავთანდილ კენჭაძე მსოფლიო ჩემპიონია. ფინალამდე ქართველმა სპორტსმენმა, რომელიც 79 კილოგრამ წონით კატეგორიაში ჭიდაობდა თურქ-იაპონელ, ყაზახ და ირანელ მეტოქებს აჯობა. გადამწყვეტ შეხვედრაში კი ნეიტრალური ათლეტის სტატუსით მოასპარეზე რუსი მაგომედ მაგაევი 13-4 დაამარცხა. კენჭაძე პირველი ქართველია 5-წლიანი პაუზის შემდეგ, რომელიც თავისუფალი სტილით ჭიდაობაში მსოფლიო ჩემპიონი გახდა. ბოლოს ამის გაკეთება 2019 წელს გენო პეტრიაშვილმა მოახერხა. ამავე ტურნირზე ასპარეზობდა მირიან მაისურაძე, რომელიც 92 კილოგრამ წონით კატეგორიის ფინალში რუს მეტოქესთან დამარცხდა, რომელიც ასევე ნეიტრალური ათლეტის სტატუსით გამოდიოდა.
Tito Okros da Vertsklis medalit Sakartvelos naklebi saerto gundur chatvlashi 21 tsliani pauzes shemdeg pirvel adgelze pirvelad gavida. Zan bedneri vat. Ეს არ არის დღევანდელი ფინალი, ეს არის 18 წელი ჩემი ცხოვრების, რომელიც დაუთმე თიდაობას და ამ მომენტს ველოდებოდი. რა შემიძლია ვთქვა, ძალიან ბედნიერი ვარ და მინდა მადლობა უთხრა ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ ჩემი განვლილი ცხოვრების მანძილზე წვლილი შეიტანა ჩემს წარმატებაში.